ეთერშია კურიერი 6 საათზე. ახალ ამბებს თამარ უგუშაძე გაგაცობთ. ანტიკორუფციული ბიურო 8 ოპოზიციურ ძალას ფინანსური დეკლარაციების წარდგენას თხოვს. პარტიებს ვადა 31 აგვისტომდე აქვთ. უცხების ინფორმაციით ეს პოლიტიკური ორგანიზაციები დაფინანსებას სრულად ან ნაწილობრივ არასაჯეროებენ. შეფასებები უკვე გაკეთდა დასახელებულ პარტიებში, მათმა ნაწილმა განაცხადეს, რომ მათ ფინანსური დოკუმენტაცია უკვე წარდგენილი აქვთ. მართლა გუნჩი კითხულია, რომ უცხოური ფული ქართულ პოლიტიკაში პრობლემაა და პარტიების ნაწილი ამ თანხებს არასამთავრობო ორგანიზაციების გავლით იღებს, რაც ანტიკორუფციული ბიუროს მონიტორინგის ანგარიშითაც დადასტურდა. ძლიერი საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე გამჭვირვალე პოლიტიკური პლატფორმა, რომელსაც ქართულოცნებას გამორჩეულად ეშინია. ამით არის განპირობებული მათი მხრიდან განსაკუთრებული აგრესია ჩვენს პოლიტიკურ პლატფორმაზე, ძლიერ საქართველოზე და მათ შორის ერთ-ერთ სუბიექტზე, თავისუფლების მოედანზე, რომელსაც წარმოადგენენ ავტორიტეტები, ექსპერტები, სხვადასხვა სფეროდან ადამიანები, რომლებიც არასდროს არ ყოფილან პოლიტიკურ პროცესებში ჩართული, არ ყოფილან პოლიტიკური პარტიის წევრები. ჩვენი პარტია არის ზეგამჭვირვალე, ჩვენ ყოველთვის ვაბარებთ ანგარიშებს თავის დროზე და არაფერი კითხვა ჩვენს დაფინანსებაზე არ არის. და პოლიტიკური ძალა, რომელსაც ამერიკის ოფიციალური ორგანო ადანაშაულებს ევროპელი პენსიონერების ძარცვაში, რითაც აფინანსებენ საკუთარ საარჩევნო კამპანიას, მე მგონი რომ საერთოდ ხმას არ უნდა იღებდეს. არანაირი კავშირი უცხო ქვეყნის მოქალაქესთან, არანაირი კავშირი უცხო დონორთან პარტია ახალს არ აქვს და ამის მტკიცებულება არ არსებობს. კანონით გათვალისწინებულ ვადებში ვაპირებდით და ვაპირებ დეკლარაციის წარდგენას. პარტია ახალი, რომელიც 15 მარტიდან შეიქმნა, ყოველთვის იცავდა იმ კანონებს და მოთხოვნებს, რაც არსებობს ანტიკორუფციულ საქმიანობასთან დაკავშირებით. ყველა ჩვენი შემოწირულობა არის საჯარო და ყველა ჩვენი ფინანსური საქმიანობა არის გამჭვირვალე, ისე როგორც არასდროს არ ყოფილა სხვა პოლიტიკური პარტიების შემთხვევაშიც კი. ლინდება ის, რაზე ჩვენ უდმივად საუბრობთ, რომ სამწუხაროდ არასამთავრობო სექტორი და დონორი ორგანიზაციები გამოყენებული არიან ქვეყნის შიგნით პოლიტიკური პროცესების და საარჩევნო პროცესებში ჩარევისათვის. უწოდა NDI-საც და AIRA-ის, როგორც ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ ასე ვთქვათ, დონორ ორგანიზაციებს, რომლებიც აფინანსებენ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს, აქვთ პრეტენზია, რომ იყვნენ დამკვირვებლები არჩევნების პროცესზე, რომ მათი დაფინანსებაც იყოს ამ შემთხვევაში გამჭვირვალე, რომ არ მოხდეს მათი დაფინანსებით კანონის დარღვევით, დემოკრატიული პრინციპების დარღვევით, კონკრეტული პოლიტიკური პარტიების და კონკრეტული პოლიტიკური მიმდინარეობების ხელშეწყობა. ოპოზიციური რადიკალური პოლიტიკური პარტიები არ ემზადებიან 26 ოქტომბრისთვის, არამედ ემზადებიან 27 ოქტომბრისთვის და 28 ოქტომბრისთვის და ასე შემდგომ, რაც პირდაპირ კავშირშია იმ უცხოურ ძალასთან, რომელიც აფინანსებს ამ პოლიტიკურ პარტიებს. სწორედ ეს არის პირდაპირი ვალდებულება ანტიკორუფციულ ბიუროსი, რომ ამხილა NGO სექტორი, რომელიც პოლიტიკურ პროცესებშია თავიდან ბოლომდე ჩართული, თუმცა არასრულებს იმ ვალდებულებას, რაც ევალდებულება პოლიტიკურ პარტიებს და ამიტომაც დაევალა მას, რომ დღეიდან დეკლარაციები უნდა შეავსოს როგორც პოლიტიკურმა ძალამ. საზოგადოებას მოეხსენება, რომ ანტიკორუფციული ბიურო შეიქმნა სწორედ ჩვენი ევროპელი პარტნიორების რეკომენდაციების საფუძველზე. რით არიან უკმაყოფილონი ჩვენი ოპოზიციონერები და რით არიან უკმაყოფილები NGO-ები, რომლებიც ფარულად ახორციელებენ პოლიტიკურ საქმიანობას, მათ შორის ზოგიერთი დეკლარირებულად, თუმცა არ რეგისტრირდებიან როგორც პოლიტიკური პარტიები, ფულს იღებენ კვლავინდებურად დონორებისგან და ამ ფულს ხარჯავენ, ანუ უცხო ქვეყნიდან მოსულ ფულად სახსრებს ხარჯავენ ქართულ პოლიტიკაში. ეს დანაშაულია. ვიდრე ჰელსინკის კომისიის ამ ცდარ განცხადებას გაიხსენებენ, აჯობებს გაიხსენონ BBC-ს საგამოძიებო ჟურნალისტური ფილმი, რომლის ჭეშმარიტებაში ჯერჯერობით ეჭვი არავის შეუტანია. ანტიკორუფციულმა ბიურომ პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის შედეგები დღის პირველ ნახევარში გამოაქვეყნა. უცხების ინფორმაციით, ოპოზიციური პარტიების საარჩევნო კამპანიები და აქტივობები შესაძლოა ფინანსდებოდეს უცხოური დონორი ორგანიზაციებისგან ან სხვა წყაროებიდან, რომლებიც თანხებს უხდიან ამ პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს. პარტიების ნაწილი კი ფინანსებს სრულად არასაჯეროებს. რაჟდან კუპრაშვილი ამბობს, რომ ამ სქემით უცხოური ფულით პარტიების მხარდაჭერა საფრთხეა სამართლიანი საარჩევნო პროცესის. რეგიონში ვართ ლიდერები. ოფიციალური ნიშნები არის პოლიტიკური პარტიები, კერძოდ ევროპული საქართველოს მოძრაობა თავისუფლებისთვის. კი, ევროპას სტრატეგია აღმაშენებელი. ნაციონალური მოძრაობა გირჩევითი თავისუფლება, ძლიერი საქართველოს ლელო ხალხისთვის თავისუფლებისთვის. ელენე ხოშტარია,
ახალი ერთობა გვარამია მელია. დაფინანსება სრულად ან ნაწილობრივ არ ასაჯაროებენ. ამავდროულად მათი საარჩევნო კამპანიები და აქტივობები შესაძლოა ფინანსდებოდეს უცხოური დონორი ორგანიზაციების ან სხვა წყაროებიდან, რომლებიც თავის მხრივ თანხებს უხდიან ამ პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებულ არასამთავრობო ორგანიზაციებს. აღნიშნული სქემით უცხოური ფული პოლიტიკური პარტიების და პროცესის მხარდაჭერა წარმოადგენს საფრთხეს სამართლიანი საარჩევნო პროცესისთვის. უცხოური დონორი ორგანიზაციების ან სხვა წყაროებიდან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციები პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან ერთად მართავენ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს საქართველოს მასშტაბით, ამზადებენ პოლიტიკური შინაარსის საინფორმაციო ბროშურებს, ვიდეორგოლებს, რომლებიც პირდაპირ მოუწოდებს საზოგადოებას კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მხარდაჭერისკენ. განმარტავ, რომ საქართველოს კანონმდებლობით აკრძალულია პოლიტიკური პარტიების დაფინანსება საქართველოს მოქალაქეობის ამქონე ფიზიკური პირისაგან, აგრეთვე საქართველოში ან მის ფარგლებს გარეთ რეგისტრირებული იურიდიული პირისაგან. ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელმა მაგალითად დაასახელა დანიური დაფინანსებით რეგიონებში გამართული დემოკრატიული ფესტივალი, რომელიც მისი თქმით ატარებს პოლიტიკურ ხასიათს და მიმართულია კონკრეტული პოლიტიკური პარტიების მხარდაჭერისკენ. ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ მოძრაობა თავისუფლების მოედანი, რომელიც ახლა ლევოსთან კოალიციაშია, პარტიად რეგისტრირებული არ არის, თუმცა პოლიტიკურ საქმიანობას ეწევა. ანტიკორუფციულმა ბიუროს ფინანსური დოკუმენტაციის წარდგენა ამ მოძრაობას და ორგანიზაციის 24 წევრსაც დაავალა. რაჟდან კუპრაშვილმა მიმართა საერთაშორისო დამკვირვებელ ორგანიზაციებსაც, მათ შორის NDIS და IRIS, რათა მათ გაცემული გრანტების გამჭვირვალობა უზრუნველყონ. 2024 წლის 11 აპრილს არასამთავრობო ორგანიზაციამ აღმოსავლეთ ევროპის ცენტრმა მრავალპარტიული დემოკრატიისთვის და ლევან სუცკირიძემ დააფუძნა ორგანიზაცია თავისუფლების მოედანი საქართველო, რომლის საგანფუძნებლო დოკუმენტებში იკვეთება პოლიტიკური პროცესებთან დაკავშირებული მიზანი. მონიტორინგის ფარგლებში დადგინდა, რომ 2024 წლის 1 ივლისს ლევან სუცკირიძემ და თავისუფლების მოედნის საქართველოს ორგანიზებით ჩატარდა ღონისძიება. აღნიშნული სუბიექტებს თავად აქვთ საჯაროდ გაცხადებული პოლიტიკური მიზანი, თუმცა მიუხედავად ამისა ისინი არ ასრულებენ კანონის მოთხოვნებს, არ არეგისტრირებენ პოლიტიკურ პარტიას და პოლიტიკურ საქმიანობას ახორციელებენ არასამთავრობო ორგანიზაციის მეშვეობით. ანტიკორუფციული ბიუროს მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება. მოძრაობა თავისუფლების მოედანი, აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის და ამ ორგანიზაციის თავმჯდომარე ლევან სუცკირიძე და მოძრაობის 24 წევრს დაევალათ ფინანსური გამჭვირვალობის უზრუნველყოფა. ეს ნიშნავს, რომ დღეიდან ისინი ვალდებული არიან ანტიკორუფციულ ბიუროს კანონით დადგენილი წესით წარმოუდგინონ ფინანსური ანგარიშები. საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე გაგაცნობთ ინფორმაციას ეგრეთ წოდებულ დემოკრატიული ფესტივალის საქმესთან დაკავშირებით. დემოკრატიული ფესტივალი იმართება არასამთავრობო ორგანიზაცია აღმოსავლეთ ევროპის ცენტრის მრავალპარტიული დემოკრატიის ორგანიზებით და დანიის პარტიებისა და დემოკრატიის ინსტიტუტის მხარდაჭერით. საქმეზე მოპოვებული მტკიცებულებებით გვაქვს საფუძველი ვივარაუდოთ, რომ აღნიშნული ფესტივალი ატარებს პოლიტიკურ ხასიათს და მიმართულია კონკრეტული მონაწილე პოლიტიკური პარტიების მხარდაჭერისკენ. ანტიკორუფციული ბიუროს მიერ გამოვლენილი სამართალ დარღვევების შესახებ ინფორმაცია ეცნობება საერთაშორისო ორგანიზაციებს და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს ინფორმაცია აისახება მათ სადამკვირვებლო ანგარიშებში. ირაკლი ყობახიძე საქართველოში გაერთიანებული სამეფოს ახლა დანიშნულ ელჩს გარეთ უორდს შეხვდა. გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე მხარეებმა ისაუბრეს სტრატეგიულ პარტნიორობასა და სამომავლო თანამშრომლობაზე. პრემიერმა დიპლომატს მადლობა გადაუხადა საქართველოს სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობისა და არაღიარების პოლიტიკის მიმართ გაერთიანებული სამეფოს მტკიცე მხარდაჭერისთვის და დიპლომატიურ მისიაში წარმატებები უსურვა. გამოქვეყნდა ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგები. აბიტურიენტებს უკვე შეუძლიათ შევიდნენ უწყების ვებგვერდზე, პირად კაბინეტში და ნახონ გახდნენ თუ არა სტუდენტები, სად ჩააბარეს და მიიღეს თუ არა დაფინანსება. უკვე სტუდენტია 32000-ზე მეტი აბიტურიენტი, მათგან სახელმწიფო გრანტი მოიპოვა 6500-ზე მეტი. 2024 წელს სწავლის გაგრძელების უფლება მოიპოვა 32000-მა სტუდენტმა და ეს გახლავთ 80% სწავლის უფლების მქონე გამოსაცდელებისა. დაფინანსდა 11600-ზე მეტი აბიტურიენტი, მათ შორის სახელმწიფო სასწავლო გრანტი მოიპოვა 6500-ზე მეტმა, 100%-იანი გრანტი 1000-ზე მეტმა აბიტურიენტმა, 70%-იანი გრანტი 1400-ზე მეტმა აბიტურიენტმა, ხოლო
ormuzdat procentiani granti ukve moipova 4000-ze metma studentma. Me moutsodeb nebismiere abiturients, vinc moipova stavlis upleba dauqovnebul droulat miaketkhon im umakles sasalvlebs, sadat chairitsken. Mark Zuckerbergi შტატების ხელისუფლებას ზეწოლა შეადანაშაულებს მეტას დამფუძნებელმა წარმომადგენელთა პალატას ვრცელი წერილი მიწერა. განცხადებაში ნათქვამია, რომ ბაიდენის ადმინისტრაციის მაღალჩინოსნებმა არაერთხელ მოახდინეს ზეწოლა მეტაზე, რათა 2021 წელს ცენზურა დაეწესებინათ მის კონტენტზე. ჯერა, რომ მთავრობის ზეწოლა არასწორი იყო და წუხვარ, რომ არასაკმარისი წინააღმდეგობა გაუწიათ, ამას აცხადებს Zuckerbergi. Facebook-ის დამფუძნებელი თვლის, რომ ეს კომპრომისზე აღარ უნდა წავიდეს, თუმცა გავსი რამ განმეორდება მზადვართ ბრძოლოთ, ამბობს Zuckerbergi. 2021 წელს ბაიდენის ადმინისტრაციის მაღალჩინოსნები, მათ შორის თეთრი სახლიდან, თვეების მანძილზე განმეორებით ახდენდნენ ჩვენზე ზეწოლას COVID-19-ის კონტენტის ცენზურის მიზნით. ეს მათ შორის ეხებოდა იუმორისტულ და სატირულ კონტენტს. მათ გამოხატეს დიდი იმედგაცრუება ჩვენს გუნდთან, როდესაც ამას არ დავთანხმდით. ფიქრობ, მთავრობის მხრიდან ამგვარი ზეწოლა არასწორი იყო და ვნანობ, რომ ამაზე ხმამაღლა არ ვისაუბრეთ. როგორც მაშინ ჩემს გუნდს ვუთხარი, მткиცეთ ფიქრობ, რომ ჩვენ კონტენტის სტანდარტები არ უნდა ცვალოთ, რომელიმე ადმინისტრაციის ზეწოლის გამო. რა მიმართულებისაც არ უნდა იყოს ის და ჩვენ მზად ვართ განმეორების შემთხვევაში ამას წინააღმდეგობა გაუწიოთ. განცალკევებული შემთხვევა იყო, როდესაც 2020 წლის არჩევნების წინ FBI-მ პოტენციური რუსული დეზინფორმაციის შესახებ გაგვაფრთხილა ბაიდენის ოჯახისა და ბიუროს შესახებ. შემოდგომაზე ნიუ-იორკ პოსტმა იმ დროისთვის დემოკრატების პრეზიდენტობის კანდიდატის ჯო ბაიდენის ოჯახის წინააღმდეგ კორუფციულ ბრალდებებზე სტატია გამოაქვეყნა. ფაქტების გადამოწმებას შეუდექით და ამ დროის მანძილზე საკითხი დავაქვეითეთ. ნათელი გახდა, რომ ეს არ იყო რუსული დეზინფორმაცია და რეტროსპექტივაში გამოჩნდა, რომ ეს ამბავი არ უნდა დაგვექვეითებინა. ჩვენ შევცვალეთ ჩვენი მიდგომები, რომ ეს აღარ განმეორდეს და გადამოწმების მოლოდინში ასე აღარ ვიქცევით. ჩემი მიზანია ვიყო ნეიტრალური და არავის თამაში არ ვითამაშო. ან სულაც არ დავტოვო ასეთი შტაბეჭდილება. ასე რომ, ამ საარჩევნო ციკლისას მე აღარ ვაპირებ მსგავსი კონტრიბუციის განხორციელებას. Telegram-ის დამფუძნებელი პაველ დუროვი საფრანგეთში კიბერდანაშაულის საქმის გამოძიების პარგლებში დააკავეს, აცხადებს პარიზის პროკურატურა. უწყების ინფორმაციით დუროვმა არ ითანამშრომლა გამოძიებასთან უკანონო გადარიცხვების, ბავშვებზე სექსუალური ძალადობისა და თაღლითობის საქმეებზე. გამოძიება 12 სავარაუდო დანაშაულს სწავლობს. პარიზის პროკურატურამ დუროვის წინასწარი დაკავების ვადა ხვალამდე გაახანგრძლივა. განცხადება გავრცელა Telegram-მა, რომელშიც ნათქვამია, რომ სოციალური პლატფორმის დამფუძნებელს დასამალი არაფერი არ აქვს. ფაქტზე ისაუბრა მაკრონმაც, პრეზიდენტმა თქვა, რომ დუროვის დაკავება პოლიტიკური გადაწყვეტილება არ ყოფილა. ჩვენ არასდროს ყოფილვართ მესამე მსოფლიო ომთან ისე ახლოს, როგორც ახლა, განაცხადა ტრამპმა დეტროიტში ეროვნული გვარდიის ოფიცრებთან შეხვედრაზე. რესპუბლიკელების საპრეზიდენტო კანდიდატმა პირობა დადო, რომ მსოფლიოს თავიდან აცილებს მესამე მსოფლიო ომს და აღადგენს მშვიდობას მსოფლიოში. არჩევის შემთხვევაში ტრამპმა ასევე თქვა, რომ დაასრულებს ომს უკრაინაში. მისივე განცხადებით, უკრაინის შეჭრამ რუსეთში შესაძლოა მესამე მსოფლიო ომი გამოიწვიოს. ჩვენ არასდროს ყოფილვართ მესამე მსოფლიო ომთან ისე ახლოს, როგორც ახლა. ეს საშინელება. ნახეთ, რა ხდება უკრაინაში. ისინი შედიან რუსეთში, რის გამოც მესამე მსოფლიო ომი შეიძლება დაიწყოს. ჩემი არჩევის შემთხვევაში ავიცილებთ თავიდან მესამე მსოფლიო ომს და აღვადგენთ მშვიდობას მსოფლიოში. რუსეთმა გვიან ღამით უკრაინაზე მეორე მასშტაბური ერიში მიიტანა. დაღუპულია 8 ადამიანი, დაშავებულია ათობით ადგილობრივი, მათ შორის ბავშვები. ნანგრევების ქვეშ დაკარგულებს ეძებენ. მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული ზიანი მიადგა ზაპოროჟიეს და კრივოიროგს. უკრაინის საჰაერო ძალების ცნობით, ეს იყო ყველაზე მასშტაბური შეტევა უკრაინაში სრულმასშტაბიანი შეჭრის შემდეგ. ზელენსკიმ თქვა, რომ კიევი რუსეთს შესაბამისად უპასუხებს. Розмови з Головкомом. Ханგძლევი საუბარი მქონდა штаბის უფროსთან, როგორც ამ სარაკეტო თავდასხმის მოგერიებასთან დაკავშირებით, ასევე ჩვენს პასუხთან დაკავშირებით რუსეთზე. ჩვენ მემზადებით F-16-ის გამოყენებასთან დაკავშირებით და რაც შეეხება კურსკის რეგიონში ოპერაციას, ჩვენ ვაგრძელებთ მოქმედებებს აღნიშნულ ტერიტორიებზე ზუსტად ისე, როგორც უკრაინა სჭირდება. პოკროვსკის მიმართულებით ყველაზე რთული ბრძოლები არსებობს გადაწყვეტილებები ჩვენი პოზიციების გასაძლიერებლად. მადლობას უხდი თითოეულ ჯარისკაცს, მეთაურს, თითოეულ ქვედანაყოფს, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი მტრის ზალა გაანადგუროს.
Omigzeldeba ახლო აღმოსავლეთში ისრაელის სამხედრო ძალების იერიშებს დერელ ბალახსა და ხან იუნისში 20 ადამიანი ემსხვერპლა. ისრაელის პალესტინა სამედიცინო სექტორის განადგურება შეადანაშაულებს. გაეროში აცხადებენ, რომ მას შემდეგ, რაც ისრაელმა დერელ ბალახიდან ევაკუაციის ბრძანება გასცა, ორგანიზაცია იძულებულია ღაზაში დახმარების ოპერაციები შეაჩეროს, რადგან მათი ცენტრი სწორედ ამ ქალაქში მდებარეობდა. იერიში იყო დასავლეთით მდებარე ულტოლუთა ბანაკზეც. ისრაელის დარტყმას 5 ადამიანი ემსხვერპლა. ისრაელმა თქვა, რომ სამი ტერორისტები იყვნენ. ჯეკ სალივანი პეკინში ჩავიდა. ბაიდენის მრჩეველი უსაფრთხოების საკითხებში ჩინელ მაღალჩინოსნებს შეხვდება. მთავარი თემა ქვეყნებს შორის დაძაბულობის განმხვრა. განიხილავენ ახლო აღმოსავლეთსა და უკრაინაში განვითარებულ მოვლენებსაც. საუბრის თემებია ასევე ვაჭრობა ორ სახელმწიფოს შორის და ჩინეთის ტერიტორიული პრეტენზიები ტაივანთან. სამეგრელოში ძმამ საკუთარი ძმა დაჭრა. 56 წლის მამაკაცმა მას ჭრილობებით ცივი იარაღით თავის და სახის არეში მიაყენა. დაზარალგულს ოპერაცია დასჭირდა. ეჭვმიტანილი დაკავებულია გამოძიება 11 პრიმა 120 მუხლით დაიწყო. მაური კიბილი გახლავე ასე რომ მომხდა რომ ჩაარყა იმაში მეორე რაც მომდა ატეხა ხმაური და ხმაურის თავბაზე შევიკიდე. ამდენას გადარჩეს რა. ნუ კარგად ახლა ფიზარები. ისაკენ კლიკაში რა თქმა უნდა ჯერსა და და სადა მიყენებულია ჭრილობები? ჩავში. ზოგადად კონფლიქტი ადრეც მოსდევს. აჯერ კონფლიქტი აიძია ეს. იყო მარა მაგის ხმა არ გამიგიანე. ვეტერინარიმანის საცხოვრებელ კორპუსში დაჭრის ფაქტზე დაკავებული ლუკა ტოტოლაშვილი პატიმრობაში დარჩა. სახალხო სასამართლომ აღკვეთის ღონისძიებაზე დღეს იმსჯელა. დაცვის მხარე გირაოს ითხოვდა, თუმცა შუამდგომლობა არ დაკმაყოფილდა. დაკავებულს განზრახულობის მცდელობასა და სხეულის განზრახ დაზიანებაში ედება ბრალი. დანაშაული 24 აგვისტოს ფონიჭალაში მოხდა. კორპუსის მე-7 სართულზე 2 ადამიანი დაჭრეს. დაპირისპირების სავარაუდო მიზეზად ის ფული სახლდება, რომელსაც ვეტერინარიმანი საკუთარ მრევლს ურიგებს. დიდი საათებში რაღაც ხმა ჩამისმა და ანუ ხმა ჩამისმა რომ დაზიანებას აპირებდნენ ჩემზე რაღაცას ან ჩემ მოკლას აპირებდნენ და ამიტომ გადავწვეტე და მისულიყავი რომ შემეშინებინა და იმ მომენტში რაღაც თვალებში დამიბრუნდა და ვეღარ მოვთოყე ნერვები და მალდოს გავიჩინე დანა მისამართოთ და ამ დროს მოხდა ანუ გამიზნული არ მქონია რომ ეს ჩამეტყა და მომეკლავ იმ არავითარი ანგარებითი მომენტები იქ არისო, არც ანგარიშო, არავის არ იცნობს და ვისთან უნდა ესწორებინ ანგარიშო, ხო? თუმცა დადიოდა. დადიოდა, ცოტა ის არის, რომ ხშირი ისა არ ყოფილა ეს კლიენტი. იშვიათად დადიოდიო. საფრთხეს გრძნობდა იმ ორი პიროვნების მხრიდან. არა, არა, საფრთხეს არ რაღაც მომეჩვენაო და იქიდან იგრძნო საფრთხე. რა მომეჩვენაო? რა ვიცი, ნაცვლად. ბრალდების ხარის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები სრულიად გაიზიარა სასამართლომ აღნიშნულ ნაწილშიც, ასევე სრულად გაიზიარა სრულიად ის საფრთხეები, რაზეც ბრალდების ხარი აპელირებდა აღკვეთის ღონისძიების ხდომაზე, რა შეეხება აღნიშნულ მოტივს. თავად ბრალდებულმაც და ასევე დაცვის მხარემაც განმარტა, რომ უშუალოდ არ იცნობდა, ახლო ურთიერთობა ამ პიროვნებასთან არ ქონდა და ასევე განმარტა ბრალდებულმა და სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენც ვიზიარებთ ამ პოზიციას, რომ ბრალდებულისათვის მიუღებელი იყო გარკვეული ქცევა დაზარალებულის, გარკვეული კონკრეტული ქცევა, რის გამოც მან გადაწყვიტა დაესაჯა. პოლიციამ ქვემო ქართლში დიდი ოდენობით თანხის გამოძალოში დახმარებისა და სხვისი ნივთის დაზიანების ბრალდებით სამი პირი დააკავა. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულები საზღვარგარეთ მყოფ კრიმინალურ ავტორიტეტებს დიდი ოდენობით თანხების გამოძალოში ეხმარებოდნენ. მათი დავალები სხვადასხვა დროს მოქალაქეებს მუხარით ფულს თხოვდნენ, უარის შემდეგ კი მათ დაშინებას ცდილობდნენ და ქონებას უზიანებდნენ. სოფის შემთხვევებთან დაკავშირებით ინფორმაციას აწარმოებს სურსათის ეროვნული სააგენტო. უცხების ცნობით, წელს გურჯაანის მუნიციპალიტეტში სოფის ორი შემთხვევა დაფიქსირდა. პრევენციის მიზნით ვაქცინირებულია 760 ცხოველი. ინფიცირებულ პუნქტსა და საფრთხის ქვეშ მყოფ ტერიტორიაზე გამოცხადდა каранტინი და ჩატარდა დაავადების საწინააღმდეგო ღონისძიებები. მეწყერი ხაშურში სოფელ ვაყაში სამანქანო გზა ჩავარდა. შემთხვევას წინ უძღოდა ძლიერი წვიმა, ხიდი ორ დასახლებას აერთიანებდა. ადგილობრივების განცხადებით სოფელში მეწყრული პროცესები რამდენიმე წლის წინაც განვითარდა. გაუკეთებიათ, მაგრამ ისევ ჩაიგდა.
Ზუგდიდში 1700-მდე ოჯახის განსახლების მიზნით 7 მრავალსართულიანი კორპუსი აშენდება. მშენებლობა უახლოეს დღეებში დაიწყება. პროექტის ღირებულება 191 მილიონ ლარზე მეტს შეადგენს. ტერიტორია ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ დენულთა სააგენტოს დირექტორთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერა. პროექტის ფარგლებში საცხოვრებელ ფარს ჯამში 13000-მდე ოჯახი მიიღებს. 7 კორპუსი განთავსდება ამ ტერიტორიაზე და სადღაც 25 წლის 2025 წლის ბოლოსთვის ჩვენ ვაპირებთ დავასრულოთ ეს პროექტი და 1700 დევნილი ოჯახი აქ ამ ტერიტორიაზე მიიღებს ბინას. ღირებულებით არის 191 მილიონი ლარის პროექტი. პროექტი თავის მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდია. გამომდინარე იქიდან, რომ მოიხსენება თბილისის შემდგომ უკვე ზუგდიდშია ყველაზე დიდი რაოდენობა დევნილი ოჯახების განთავსებული და რა თქმა უნდა, სახელმწიფოს პრიორიტეტი არის ის, რომ ამ ადამიანებს, ამ ოჯახებს მიეცეთ ღირსეული საცხოვრისები. 16 სექტემბერს თბილისის ბაღებში ახალი სააღმზრდელო წელი იწყება. მზადება აქტიურ ფაზაშია. საკითხზე დედაქალაქის მერმა მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. ბაღაბაღების განახლების პროგრამის ფარგლებში, რომელიც ჩაშენ დაიწყო ამ ეტაპზე დაახლოებით 127 ბაღში, შენობების განახლება და რემონტი ტარდება. საბავშვო ბაღაბაღის 12 შენობას უტარდება სრული განახლება. ახალი სააღმზრდელო წლის დასაწყისში ამ ბაღების სახსაცდელებს დახვდებათ განახლებული ინტერიერი, მოწესრიგებული იქნება ფასადები და გარე სივრცეები. 11 საბავშვო ბაღის შენობას უტარდება სახურავის რეაბილიტაცია და განახლება. ასევე თბილისის 115 საბავშვო ბაღში მიმდინარეობს მცირე და საშუალო მასშტაბის სარემონტო სამუშაოები, რაც გულისხმობს სააღმზრდელო ჯგუფების, ეზოს ატრაქციონების, სამზარეულოს და სასაცხობე სივრცეების კლიან განახლებას და მოწესრიგებას. ამ პროექტებისთვის თბილისის საბავშვო ბაღაბაღების მართვის სააგენტოს ბიუჯეტიდან გამოყოფილი არის 8 მილიონი ლარი. სიახლეები გვაქვს მეთოდოლოგიური ინვენტარის განახლების კუთხითაც, პატარებს სექტემბრიდან ახალი სათამაშოები და სხვა მეთოდური მასალები დახვდებათ. ქართული ოცნების აჭარის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარემ პარლამენტისა და აჭარის უმაღლესი საბჭოს დელეგატები წარადგინა. უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ქედის, შუახევის და ხულოს დელეგატი ანზორ ბოლქვაძე იქნება. უმაღლეს საბჭოში კი ქედის დელეგატად წარდგენილია მამუკა თურმანიძე. შუახევის დელეგატია მოქმედი მაჟორიტარი ფრიდონ თურკარაძე. ხულოს დელეგატი კი გახნან გვერიძია, რომელიც ამავე მუნიციპალიტეტის არჩეული მერია. ქართულის პარლამენტში ჩვენი დელეგატი იქნება ბატონი ანზორ ბოლქვაძე, რომელმაც ძალიან ბევრი წლების განმავლობაში შეძლო ხალხის სამსახური. ქედაში ჩვენი დელეგატი უმაღლეს საბჭოში იქნება ბატონი მამუკა თურმანიძე, რომელსაც ქედელები ძალიან კარგად იცნობენ. ასევე შუახევში ბატონი ფრიდონ ფუტკარაძე, მოქმედი მაჟორიტარი და აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე იქნება ჩვენი პარტიის დელეგატი შუახევიდან. რაც შეეხება ხულოს, ხულოში მოქმედი მერი ბატონი ვახტანგ ბერიძე წარდგენილია როგორც დელეგატი აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში. მე თვითონ ჩვენს დელეგატს მინდა წარმატებები ვუსურო. მე ვპირდები ყველა ამორჩეველს ხულოს მუნიციპალიტეტში, რომ ვიქნები მათ ღირსეული წარმომადგენელი აჭარის უმაღლეს საბჭოში და ყველა იმ საკითხის გადაწყვეტაში ვიქნები აქტიურად ჩართული, რომელიც ჭირდება ხულოს მუნიციპალიტეტსა და მის მოსახლეობას. რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ათონელის სასახლეში პრეზიდენტის ბრიფინგი. სალომე ზურაბიშვილმა საპარლამენტო არჩევნები 26 ოქტომბერს ოფიციალურად დანიშნა და დოკუმენტს ხელი მოაწერა. ხელი, როგორც გითხარით, მოვაწერე ამ წუთას არჩევნების გამოცხადების განკარგულებას. დღე გადაწყვეტილების მოგვიახლოვდა. დღე არჩევანის, დღე გადარჩენის. დღეს ჩვენ საქმე არა გვაქვს ჩვეულებრივ არჩევნებთან, როცა მოქალაქე ირჩევს თუ რომელი პოლიტიკური ძალა მის სოფხედლობასთან ყველაზე ახლოს, არამედ საქმე გვაქვს ქვეყნის მომავლის გადარჩენასთან. ჩვენი დღევანდელი არჩევანი ეგზისტენციალურია. ეს არჩევანი ქვეყნის ბედს მრავალი წლით განაპირობებს. უნდათ რომ დაგვარწმუნონ, რომ ეს იქნება ერთგვარი არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის. ეს ტყუილია. რამე თუ არჩევნებით ომის საფრთხე ვერ აღიკვეთება და არასოდეს არავინ არ ირჩევს ომს. დღეს საქართველოში არავის უნდა ომი და არავინ ამზადებს. იზოლაცია,
შიდა დაპირისპირება, პრიორიტეტების და მიზნების ბუნდოვნება და არღება კი ზრდის მტრის მადას. იშვიათად თუ ჰქონია საქართველოს ისტორიაში ასეთი საშუალება, რომ საკუთარი ბედი გადაწყვიტოს მშვიდად, გარკვეულად, ომის და დაპირისპირების გარეშე, საკუთარ ნების გამოხატვით. Სწორედ იმიტომ, რომ ომი არ გვინდა და არც შიდა დაპირისპირება, აუცილებელი არის არჩევნებით ვთქვათ სათქმელი. ნიჰილიზმის დრო არ არის. ახლა დრო არის შემართების და იმის, რომ ყველანი არჩევნებზე წავიდეთ. დღის სიახლეებს გაიცანთ ჩვენ ვებგვერდზე rusavi2.g. კურიერი გამშთობებათ 9 დროებით.